ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე სასამართლო პროცესი გრძელდება. ბრალდების მხარემ ორის ნაცვლად ერთი ადამიანი 51 სკოლის სასწავლო ნაწილი დაკითხა. დაცვის მხარემ კი ალტერნატიული ექსპერტიზის წარდგენა ვერ მოასწრო. ადვოკატი ამბობს, რომ დასკვნა განსხვავებულია იმ ექსპერტიზისგან, რაც პროკურატურამ წარმოადგინა. 1 დეკემბერს თბილისის ცენტრში ვერაზე ორი არასრულწლოვანი დაჭრეს. ერთი მოზარდი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. მეორე მოზარდი 2 დეკემბერს გარდაიცვალა. დაცვის მხარეს არჩეული აქვს ტაქტიკა, რომლის მეშვეობითაც ცდილობს გარკვეული უზუსტობა შეიტანოს მოცემულ საქმეზე და საზოგადოებაში გაავრცელოს არასწორი ინფორმაცია თითქოს და წარმოდგენილი ექსპერტიზის დასკვნის შესაბამისად ბრალდების მხარეს მტკიცებულები ბათლდება. ბრალდების მხარეს აქვს მხოლოდ ერთი მოლოდინი, რომ მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე გამოტანილი იქნება გამოტყუნებელი განაჩენი. წარმოდგენილმა მოწმემ სასამართლოს მიაწვა სრულყოფილი ინფორმაცია ფაქტორივ გარემოებთან დაკავშირებით შირებით, რაც მნიშვნელოვანია საქმის დეტალებთან მიმართ. აღნიშნული მოწმე არ არის თვითხვევილი არც ერთი ინციდენტისა. სწორედ ამიტომ ამბობთაც ხარი, რომ ეს მოწმე არ არის პირდაპირი მოწმე, გასაგებია, რომ ბრალდების მხარეს სურს წარმოაჩინოს თითქოს ყველა მათი მოწმე არის უმნიშვნელოვანესი მოწმე და მათი პოზიციის დამასაბუთებელი მოწმე. თუმცა რეალობა სულ სხვაგვარია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ იმისათვის, რათა დადგინდეს უტყუარად, რამდენი ადამიანი მონაწილეობდა გარდაცვლილი სადმი ჭილობების მიღენებაში, აუცილებელია დადგინდეს რამდენი სხვადასხვა დანით იქნა დაზიანებები მიღენებული.